დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე მართლმსაჯულების სისტემა მუდმივი რეფორმის პროცესშია. ჩვენ ხან ახალი მოსამართლეებით, ხანაც ახალი კანონებით გვაჯერებენ, რომ სისტემა უმჯობესდება, რომ სასამართლო აღარ არის კორუმპირებული თუ პოლიტიზირებული, რომ მოსამართლეები უსამართლო გადაწყვეტებებს აღარ იღებენ. სინამდვილეში ეს ასე არ არის. დღეს ქართული სასამართლო ჰიბრიდულია, სადაც პოლიტიკურ გავლენებს უფრო შერჩევითად, სტრატეგიულად იყენებენ. მაგალითად, საქმეებში, სადაც არ არსებობს პოლიტიკური ინტერესი, ნამდვილად არსებობს სივრცე, რომ მოსამართლემ თავისუფალი კანონზე დაფუძნებული გადაწყვეტილება მიიღოს. თუმცა ისეთ საქმეებში, რომელშიც მინიმალური პოლიტიკური ინტერესი მაინც არსებობს, უკვე წინასწარ არის განსაზღვრული, როგორი გადაწყვეტილება გამოდის. შედეგად, სასამართლოს მიმართულება დღესაც ძალიან დაბალია და სულ უფრო მეტ საუბრობენ მართლმსაჯულების სისტემური რეფორმის აუცილებლობაზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე გარეთ. სასამართლოში კანონური და არაფორმალური გავლენების პრობლემაზე ადგილობრივი სამოქალაქო ორგანიზაციების და სახალხო დამცველის ანგარიშების პარალელურად საუბარი არის არაერთ საერთაშორისო მექანიზმში. მათ შორის ამ პრობლემაზე საუბარი არის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წლიურ ანგარიშებში. კანონობის პრობლემაზე ვენეციის კომისიის ბოლო დასკვნების პირდაპირ საუბრობს. შესაბამისად, სასამართლოს რეფორმა ერთ-ერთ წამყვან საკითხად არის დასმული ევროკომისიის 12 რეკომენდაციაშიც. თუმცა, მხოლოდ საერთაშორისო კრიტიკის გაძლიერება ცალსახად არასაკმარისია. აუცილებელია თითოეულმა მოქალაქემ უკეთ დავინახოთ პირდაპირი კავშირი მართლმსაჯულების თავისუფლებასა და ჩვენს კეთილდღეობას შორის, ინდივიდუალური მოსამართლის დამოუკიდებლობასა და ჩვენს ირგვლივ სამართლიანი გარემოს დამკვიდრებას შორის. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება დღემდე უარსამბობს სასამართლოში სისტემური რეფორმების გატარებაზე და მეტიც საპოტაჟს უკეთებს ამ მიზნით საპარლამენტო მექანიზმების გამოყენებას, სწორედ ჩვენ მოქალაქეებმა უნდა ვაიძულოთ პოლიტიკოსები, რომ გადადგან ნაბიჯები სისტემის გაჯანსაღებისთვის და სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის. დღეს კრიტიკულად აუცილებელი არის, რომ სასამართლო გათავისუფლდეს პოლიტიკური ხელისუფლების და კლანის გავლენებისგან. აუცილებელი არის, რომ სისტემაში მყოფ კეთილსინდისიერ მოსამართლეებს მიეცეთ რეალური ბერკეტები იმისთვის, რომ ყველაზე მწვავე საქმეებზეც კი მიიღონ თავისუფალი გადაწყვეტილებები, რომლებიც მხოლოდ კანონს იქნება დამყარებული. აუცილებელია ფუნდამენტური რეფორმა გატარდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ამ ინსტიტუტმა უზრუნველყოს ინდივიდუალური მოსამართლეების დამოუკიდებლობა, აგრეთვე მთლიანად მართლმსაჯულების სისტემის ღიაობა და ანგარიშვალდებულება. მართლმსაჯულების რეალური რეფორმა არის ჩვენ, საზოგადოების თითოეული წევრის ინტერესებში.